and that Politmatters. Საქართველოს ახალი პრეზიდენტის რეზიდენცია ათონელის 25-ში განთავსდება. Პირველი არხის საინფორმაციო სამსახური იტყობინება, რომ ისტორიული შენობა, რომელშიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მდებარეობდა, ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტის რეზიდენცია გახდება. Მოქმედ რეზიდენციასთან შედარებით ის ნაკლებად პომპეზური იქნება. Პროექტი დამტკიცებულია ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლამდე. Რა დაждდება ახალი შენობა და რაში გამოიყენებს თავრობა რეზიდენციას, რომელთაც გამოდის, რომ მხოლოდ ერთმა პრეზიდენტმა ისარგებლა. Politmetrii David Narmanie, regionul Gantar, biseda infrastructurii, ministri, sau și dobisea, va tot David Madlubaro, mi-a dat haideți să-mi așim în acele obas, regulți șanse. Eu sau nu de la მე შემიძლია დადასტურებულად გითხრათ ის, რომ შენობა, რომლის რეაბილიტაციაც ჩვენ გადმოვიბარეთ ახლახან და რომლის მშენებლობაც უნდა გავაგრძელოთ, ეს არის განკუთვნილი მომავალი პრეზიდენტისთვის, რომელიც შედგება ორი ბლოკისგან. Ერთი ბლოკი ეს არის პირობითად ძველი შენობა, რომლის რეაბილიტაციაც ხდება, ხოლო მეორე ბლოკი ეს არის მისი უკანა ნაწილი, რომელიც არის ახალი და იქ არის ჯერჯერობით მხოლოდ პირველი სართული გამოყვანილი და დანარჩენი სამშენებლო სამუშაოები არის გასაგრძელებელი. Როდის იქნება მზად? გამომდინარე იქიდან, რომ სამუშაოების ჯერჯერობით მხოლოდ მცირე ნაწილია შესრულებული, ჩვენ მოგვიწევს ძალიან ინტენსიური მუშაობა. ფაქტია, რომ ორივე ბლოკს ვერ დავამთავრებთ ოქტომბრის ბოლომდე, იმიტომ რომ კომპანია, რომელმაც სამშენებლო სამუშაოები უნდა გააგრძელოს და განახორციელოს, როგორც ჩანს, გარკვეული ფინანსური პრობლემების წინაშე დგას, აქედან გამომდინარე ჩვენც გარკვეული დილემის წინაშე დგავართ. Თუ იგივე კომპანია ვერ გააგრძელებს ინტენსიურად სამშენებლო სამუშაოებს, ჩვენ იძულებული გავხდებით სხვა კომპანია მოვიძიოთ, რომელიც უფრო ინტენსიურად გააგრძელებს სამუშაოებს. Თუმცა ფაქტი ის არის, რომ ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების პირობებში საკმაოდ ძვირად ღირებული 15 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სხვადასხვა სახის სამშენებლო მასალები არის შეძენილი და ჩამოტანილი ძირითადად. ეს არის დაწყებული მოსაპირკეთებელი მასალები, დამთავრებული იმავეჯით, რავეჯით შიგნით უნდა დაიდგას. ბატონ დავით, გამოდის, რომ ეს პროექტი თქვენ გადმოგვარდათ ხელისუფლებისგან. რისთვის ამზადებდა ამას ხელისუფლება? ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით მაშინაც ამბობდნენ, რომ ეს პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილის რეზიდენცია უნდა ყოფილიყო. პრემიერ-მინისტრის რეზიდენცია უნდა ყოფილიყო, ესე იყო განსაზღვრული, თუმცა მას დანიშნულება შეეცვალა. დანიშნულება შეეცვალა თქვენი ხელისუფლებაში მოსვლის დროს, მაგრამ როგორც ჩანს გადმოგვარდათ ინვესტორიც, ვინც ამ პროექტს აქცია. ვერ ვიტყვით, რომ ეს არის ინვესტორი, ეს არის მშენებელი კომპანია, რომელმაც სახელმწიფოსგან წაიღო ფული იმისათვის, რომ ავანსად ეყიდა სამშენებლო მასალები, დაიწყო მუშაობა, ჩამოეტანა ავეჯი და სხვა ასე ვთქვათ ინვენტარი, რაც მან განახორციელა. ეს მასალები ყველაფერი არის დასაწყობებული, დევს, ჩვენს მიერ ჩატარდა ინვენტარიზაცია, თუ რა ღირებულების მასალებია, რა არის შიგნით, რისთვის არის საჭირო და ასე შემდეგ. Თუმცა მაინც რაღაც უკმაყოფილება შეგნიშნეთ ამ კომპანიასთან მიმართებაში. ეს კომპანია რომელი კომპანიაა? არის ნამდვილად, ეს არის ქართული კომპანია, რომელთანაც არსებობდა ხელშეკრულება. ჩვენ ხელშეკრულებაში ცვლილების პროექტი მოამზადეთ და ხელმოწერილი იქნა ხელშეკრულებაში ცვლილება. თუმცა ბოლო რამდენიმე დღეა ჩვენ გარკვეულ უკმაყოფილებას გამოვხატავთ, იმიტომ რომ ამ კომპანიას როგორც ჩანს არ აქვს შესაძლებლობა ინტენსიურად გააგრძელოს სამუშაოები. მიმირებულია თქვენ ესეთი აზრი გაქვთ ამ კომპანიას თავის დროზე? ეს ტენდერით მოგებული საქმეა? არ არის ეს ტენდერით მოგებული საქმე და არ არის ასე ვთქვათ საქმე, რომელიც თავიდან ბოლომდე მოწესრიგებული და დალაგებული იყო. გარკვეული პრობლემები იყო რამდენადაც ჩვენ მოვიკვლიეთ მასალებს, თუმცა ეს არ არის ჩვენი საქმე. ჩვენი საქმეა ის, რომ ა კორპუსის მშენებლობა დავასრულოთ ოქტომბრის ბოლომდე. ეს არის უმთავრესი ამოცანა, იმიტომ რომ არჩევნები ოქტომბრის ბოლოს არის დანიშნული და შემდგომ ასე ვთქვათ ინაუგურაციის პერიოდი რო იქნება პრეზიდენტის, ამ დროისთვის უკვე ა ბლოკი უნდა იყოს ექსპლუატაციას შესული და ბ ბლოკის ძირითადი ნაწილი უნდა იყოს ასევე დასრულებული. ესე იგი პრეზიდენტი ყოველ შემთხვევაში ახალ რეზიდენციაში შევა ინაუგურაციისთანავე და ეს რეზიდენცია იქნება უცნაური. თუ მშენებელს არ შეექმნა პრობლემა და ასე თქვა გარკვეული სამუშაოები არ გაიჭედა, ესეთ შემთხვევაში ჩვენ ხელშეკრულებაში ცვლილება, რაც გვიდევს ამ კომპანიასთან, გულისხმობს იმას, რომ ოქტომბრის ბოლოს ძირითადი ნაწილი ამ სამუშაოებისა უნდა იყოს.
ასრულებული. Თუ პრობლემები შეიქმნა ესეთ შემთხვევაში, მე არ გამოვიცხავ იმას, რომ ასე ვთქვათ, მოუწიოს მას სხვა რომელიმე შენობაში განთავსება, თუმცა ამას უნდა სხვა რომელიმე შენობაში განთავსება, თუ თქვენ რაღაცა დრომდე ელით ამ კომპანიის საქმიანობის ეფექტურობა ეს არის ეს არის უახლოეს ეს არის უახლოესი რამდენიმე დღე თუ უახლოეს რამდენიმე დღის განმავლობაში ჩვენ უფრო უახლოეს რამდენიმე დღეში რა შეიძლება უახლოეს რამდენიმე დღეში უნდა გაკეთდეს ის რომ ტემპები მშენებლობისა უნდა დაჩქარდეს იმიტომ რომ ამ კომპანიასთან ჩვენ გავაკეთეთ ყოველკვირეული გრაფიკი რაც გულისხმობს იმას რომ ყოველი კვირის ბოლოს მან გარკვეული სამუშები დასრულებული უნდა ჩაგვაბაროს თუ ეს ვერ იქნება მაგალითად თქვათ ამ კვირის ბოლოს გარკვეული ჩამორჩენა უკვე არის ამ ახალ გრაფიკში. ესე შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა სხვა გადაწყვეტილების მიღება მოგვიწევს. ანუ თუ კომპანია ხელშეკრულებას არ ყოფს თავის მხრივ, ჩვენ გვაქვს სამართლებრივი საფუძველი იმისა, რომ ამ კომპანიასთან ეს ხელშეკრულება მოუშალოთ. Და შეიძლება დაგვისახელოთ ეს კომპანია. ეს კომპანია არის არტესი. Და ეს არის მხოლოდ ქართული დამფუძნებლებით შექმნილი კომპანია, ამაში არ არის თქვა უცხოური ინვესტიცია და უცხო პარტნიორები. არა, ეს კომპანია საქართველოს ბაზარზე ბოლო წლების განმავლობაში ოპერირებდა ის მაგალითად თქვა კახეთის რეაბილიტაციის პროექტებში მონაწილეობდა ბოლო პერიოდში, რაც ჩვენ გადმოგვარდა პროექტები იქ საქართველოს აღდგენაზეა საუბარი რეაბილიტაციათა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების გამოცდილება ნამდვილად აქვს ამ კომპანიას და ძალიან ბევრი პროექტია გაკეთებული. მოკლედ თქვენი ამოცანაა რომ ეს კომპანია ამუშავოთ უფრო სწრაფად, ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს საშუალება მათთან დაკავშირებით, ისინი ეჭვმა აქვს რომ გამოეხმაურებიან თქვენს ამ განცხადებას, სწორედ ჩვენ ნახავთ ჩვენ გვაქვს ჩვენ გვაქვს ყოველდღიური კომუნიკაცია ამ კომპანიასთან, იმიტომ რომ ჩვენი სამინისტროს დაქვემდებარებაში არის პატარა სახელმწიფო შეპესე, რომელიც არის პასუხისმგებელი ამ საკითხებს და რომელსა და ამ მშენებელ კომპანიას შორისაც არის გაფორმებული კონტრაქტი. რა ჯდება ეს პროექტი, ბატონო დავით, შეგიძლიათ გვითხრათ მთლიანად? მე გამიჭირდება მთლიანი ციფრის დასახელება, იმიტომ რომ 15 მილიონ ლარზე მეტი უკვე დახარჯულია და გარდა ამისა კიდე გარკვეული ბლოკის სამშენებლო სამუშაოები, ასევე აბლოკის შიგნით სამშენებლო სამუშაოებთან დაკავშირებული საკითხები მოითხოვს დამატებითი ხარჯების გაწევას. ნაწილი ჩვენ გამოყოფილი გვაქვს ხარჯებისთვის, ახლა პროექტის ასე ვთქვათ გადაკეთებაც მიმდინარეობს, უბრალოდ გადახედვა და ამ გადახედვის მერე იქნება ზუსტი ციფრი ცნობილი თქვენთან თავიდან მოლოდნე რა დაждდება. თუმცა ავეჯი და მოსაპირკეთებელი მასალები რაც არის შეზედილი, მე ველასტურებ რომ არის ძალიან ძვირადღირებული. შეიძლება და უიაფათოს. საკმაოდ ძვირადღირებული. ამიტომ უსვამთ ამას ხას რომ შეიძლება და გაცილებით იაფათ ამის შესაძლებლობაც. ბატონ დავით, თქვენ მიხედავთ იმისა, რომ ამ უბრალოდ იმასთან ერთად, რომ ახორციელებთ ამ სამუშაოებს, თუ უშუალოდ თვაყურებთ ზანდებით, თან მთავრობის წევრიც ხართ. სავარაუდოდ უნდა იცოდეთ, რატომ თქვა ხელისუფლება მოარი იმ რეზიდენციაზე, რომელშიც მიხეილ სააკაშვილმა ძალიან დიდი თანხა ჩადო. უფრმა ხელისუფლებამ არავის დაუთვლია, თუმცა სტუდია მონიტორინგის ანგარიშით უყურებდი ახლა 100-დან 900 მილიონამდეც კი მერყეობს ამ რეზიდენციის ფასი. რატომ ასე ძვირადღირებულ პროექტზე და შენობაზე ვარის? ეს უკვე მზად არის, ეს უკვე მუშაობს. ძალიან ცუდია, რომ ბოლომდე არავინ იცის ციფრი, რა დაჯდა პრეზიდენტის რეზიდენცია. ძალიან ცუდია ის, რომ ბოლომდე არავინ იცის რა იყო ამის დაფინანსების წყარო და ძალიან ცუდია ის, რომ ძალიან დიდი და პომპეზური შენობა აშენდა და გაკეთდა მაშინ, როცა ქვეყანაში ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი ადამიანი ყავს, 1 მილიონამდე ადამიანი სოციალურად დაუცველია და შემწეობის მიმღებია, დევნილია და ასე შემდეგ, როცა ძალიან ბევრი ყოფითი პრობლემა ჩვენს ქვეყანაში არის მოუგვარებელი, მაშინ როცა სოფლების უმეტესობაში წყალმომარაგების პრობლემებია, გზების პრობლემებია და ყოფითი საკითხები არის მოუგვარებელი, ესე შემთხვევაში რო ფუფუნების აგნები შენდებოდა, არამხოლოდ მასზე მაქვს საუბარი, არამედ სხვა რამდენიმე შენობაზე მაქვს საუბარი, რომელზეც გუშინ საქართველოს პრეზიდენტი საუბრობდა როგორც განსაკუთრებულ მიღწევად. ეს არის იგივე თქვათ პარლამენტის შენობა ქუთაისში, ეს არის მთავრობის სახლი ქუთაისში, ეს არის ცალკეული შენობები ბათუმში და ასე შემდეგ. არა, მშულობა მათზე ფლიანად ბიუჯეტის ფული ხარჯებოდა თუ არა? რა თქმა უნდა, ბიუჯეტის ფულიც ხარჯებოდა, რა თქმა უნდა, სხვა ფულიც ხარჯებოდა, თუმცა ეს ფული ჩვენი ფინანსების შემადგენელი ნაწილია და მისი გონივრულად მიმართვა ნამდვილად იყო შესაძლებელი სხვა უფრო მნიშვნელოვანი სოციალური გასაგებია. ეს ერთი მხარეა ყოველთვის, მაგრამ მე უფრო მეორე ნაწილს ვკითხულობ რას, რომ რაც არსებობს უკვე, მაგალითად პრეზიდენტის რეზიდენცია არსებობს, დასრულებულია
მოქმედებს, თავის ადგილას არის მემონების თემა, ვიღაცას მოწონს, ვიღაცას არა, დაჭდა ძალიან ძვირი, ვიცით, მაგრამ არის. Რატომ აღარ ისარგებლებთ ამ არსებულ შენობით? Მე ანუ მთავრობის ხომაზე ეს განხილული არ ყოფილა რომ იმ შენობასთან დაკავშირებით, ანუ იყო ცალკეული მსჯელობები მასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ის სხვა დანიშნულებით იქნას გამოყენებული, თუმცა მისი კონკრეტული დანიშნულება ჯერჯერობით განსაზღვრული არ არის. Თავი რა არის? Თავი არის ის, რომ შეიძლება თავი არის ის, რომ ამ ახალი შენობისთვის, რომელიც სრულიად საკმარისია ახალი ფუნქციებით აღჭურვილი მომავალი პრეზიდენტის დიდი ნაწილი ფულისა იყო დახარჯული, ამიტომ ამ შენობაზე უარი რო გვეთქვა, ეს 15 მილიონ ლარზე მეტი რაც არის დახარჯული იქნებოდა წყალში გადაღებული თანხა. ამიტომ ვარჩიეთ, რომ ეს შენობა დაგვემთავრებინა და იქ განთავსებული იყო პრეზიდენტი, ხოლო რაც შეეხება იმ შენობას, ალბათ მოეძებნება მას სხვა ფუნქცია იყო საუბარი მუზეუმზე იყო თითქოს სასტუმროზე საუბარი არ განიხილება ეს ვერსია? ვერ გეტყვით, მე ყოველ შემთხვევაში განხილვის მონაწილეობა არ მემიღე. Ასე იგივეს რაც ეხება პრეზიდენტის რეზიდენციას, პარლამენტი, ქუთაისის პარლამენტი. ჩვენ სულ ყოველდღიურად გვესმის დეპუტატების ისეთი უკმაყოფილება, რომ ეს შენობა არ არის ჯერ კიდე საექსპლუატაციო, თუმცა დღესაც კი არ არის გარემო პირობები შექმნილი, თუმცა ეს შენობას ფაქტია რომ არსებობს. პარალელურად მუშაობთ ახალი შენობის, უფრო თბილისში არსებული შენობის აღდგენაზე. Როდის მოხდება ეს გადმოგარგება უკან? უნებრივ ამაზე საპარლამენტო ჯგუფი მუშაობს, ანუ ახალი შენობის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით და ჩვენი სამინისტრო არ არის აქ მშენებლობის პროცესში ჩართული, ეს შემიძლია ცალსახად დავადასტურო. რაც შეეხება წინა შენობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი წმინდა სამშენებლო ნორმებთან დაკავშირებული დარღვევები არსებობს და სამხარეული სახელობის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიერ რამდენიმე უარყოფითი დასკვნა არის გაცემული ამ შენობის ბრადობასთან დაკავშირებით. Მე ვიყავი პირველი, ვისაც ამ შენობასთან დაკავშირებით ინციდენტი შეექმნა, ანუ ჯერ კიდე მთავრობის დამტკიცებამდე საკომიტეტო მოსმენების დროს კარი გაიჭედა და ვერ შევედი, გვიან შევედი უბრალოდ 10 წუთით საკომიტეტო მოსმენაზე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის მოსმენას და ამის მერე რამდენიმე ინციდენტი მოხდა ამ შენობაში. Არ არსებობდა ვენტილაციის სისტემა, ჩამოინგრა ჭერი, ჩამოვიდა წყალი და ასე შემდეგ. ბუნებრივია, რომ ეს არის აჩქარებად გაკეთებული შენობა. ბუნებრივია ის, რომ დღემდე არ არსებობს იმ უცხოური კომპანიის მხრიდან წარმოდგენილი მშენებლობის გეგმა, რის საფუძველზეც ეს უნდა აშენებული იყო და როცა შესაბამის კომისიაზე იყო მსჯელობა, რომ გამოგვეთხოვა, უბრალოდ მოგვეძებნა შესაბამისი დოკუმენტი, ეს დოკუმენტი არ აღმოჩნდა და მიმართეთ დაახლოებით ერთი თვის წინ ჩემი ხელნაწერით გაიგზავნა წერილი იმ იტალიურ კომპანიასთან, რომ მან წარმოადგინოს თვითონ რა უნდა აშენებულიყო ამ სამშენებლო ძირითადი დოკუმენტის მიხედვით და რა გვაქვს ინამდვილებში დღეს აშენებული. ფაქტია, რომ 340 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა ამ შენობის აშენებაში, 340 მილიონი ლარით დღეს საქართველოში თლიანად შეიძლებოდა მოგვარებულიყო სოფლებში წყალმომარაგების პრობლემები. ჩვენ 40 მილიონი ევროს კრედიტი ავიღეთ, ანუ სახელმწიფო მაიღო და ამ 40 მილიონი ევროს კრედიტ 25 მუნიციპალიტეტში და სამდაბაში გვარდება წყალმომარაგების პრობლემები. წარმოიდგინეთ 340 მილიონი ლარით რამდენი პრობლემა გვარდება. 340 მილიონი ლარი თავისუფლების ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ინფორმაციით დაჯდა პარლამენტით და მთავრობის სახლის შენობაც. ამაზე ახლა საუბარი. თუ თქვენ საუბარი მხოლოდ პარლამენტზე. მხოლოდ პარლამენტის შენობაზე. 340 მილიონი დაჯდა. იგივე კითხვასთან ვბრუნდებით, ფუნქციურად ალბათ თქვენ 15 მილიონი დაგენანათ გადასაგდებად და დაასრულეთ პარლამენტ და პრეზიდენტის ახალი რეზიდენცია. 357 მილიონი რომ დაჯდა იმ შენობას რაღაც ფუნქციური დატვირთვა, ალბათ ფიქრობთ უნდა მოეძებნება და ამაზე თვითონ საქართველოს პარლამენტი იზრუნებს, იმიტომ რომ მასა თლიანად თავისთავზე აღებული საკითხი და მოუძებნიან მას გარკვეულ ფუნქციურ დანიშნულებას. ფაქტია ის, რომ დიდი ხანი პარლამენტი ესე ვერ იმუშავებს. რამდენიმე ავტოავარიაც კი მოხდა ამ მოძრაობის დროს, დაახლოებით ორი კვირის წინ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც მოყვნენ ავარიაში, რომლებიც პარლამენტის თავმჯდომარესთან მედიოდნენ შესახვედრა. რამდენიმე პარლამენტის წევრი ამ სწრაფი გადაადგილების რეჟიმში ავტოავარიაში მოყვა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ხო დასათვლელია, გასაანგარიშებელია, თქვათ კიდე მომდევნო 10 წელი რო დარჩეს პარლამენტი, იქ რამდენი საწვავის და რამდენი მიულნების ხარჯები იქნება გაწეული, რამდენი ესე თქვათ ესეთი ინციდენტი შეიძლება მოხდეს და ასე შემდეგ. ასე გერო თქვენ ამ ეტაპისთვის ზირთადად საუბრობთ იმ პროექტებზე, რომელიც თქვენი აზრით იყო ძალიან
განსაკუთრებული თანხებით დაფინანსებული და არ დადგა განსაკუთრებული შედეგი იმ თვალსაზრისით, რომ არის უხარისხო. Თქვენ ამბობთ ახლა კონკრეტულად პარლამენტის შენობაზე, მაგრამ მე მაინტერესებს რა პროექტებს შეეფასებდით დადებითად. Analizat cu at automagistralis, genul obis proiecte, romanzet sau sahacele, pitcoasnum sa gornișovani, efectiv cone proiecte, da, ce nu prunte, si vrea da ordine, tamis, genul oba. Ratom, imitom rom, sahartul sa tranzito, cana, șovani, savacro, urtier, tobi, biguac, nezobil, cornectanda, asa șemdeg, șavizbis. Port Sakartvelos rqinigzas iqenebn chveni mezobeli kveqnebi da asemdeg. Amito es ertmishnolonat tsalsakha. Meore tsalkeuli istoriuli kulturuli adgilebis mimdebare territoriebis reabilitatsia da infrastrukturis motsasrilebats. Aseve saintereso proyektebia, tumtsa chven asamtsokhari magalihe tvat Kakhetshi zalyan bevri dargovebi arsebobda mskavsi reabilitatsiis protsesshi da chven dghemde am dargovebis gasorebis rejimshi vart. Kerdodis rom ar arsebobda შენებულობის ნებართვები მუნიციპალიტეტებიდან აღებული არ არსებობდა, ცალკეული შეთანხმებები ისტორიული და კულტურული ძეგლების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით კულტურის სამინისტროსთან და ასე შემდეგ. Ავტომაგისტრალი ახსენეთ თქვენ, ეს პროექტი ყველა მოქალაქისთვის ძალიან საინტერესო, ვინაიდან უშუალოდ სარგებლობს დარწმუნებულობ საქართველოს ალბათ ყველა მოქალაქე ამ ავტომაგისტრალით. იგეგმებოდა ბათუმამდე ამ ავტომაგისტრალის ჩაყვანა, ეს ძალაშია და როგორც ძალაშია ჩვენ დღეს ერთდროულად მუშაობთ სამ მონაკვეთზე. ეს არის აღმოსავლეთ საქართველოში აგარარუისის მონაკვეთი, მუშაობთ ქუთაისის შემოვლითი გზა სამტრედიამდე მონაკვეთზე, მუშაობთ ქობულეთის შემოვლითი გზის გაგრძელების პროექტზე. გარდა ამისა, წელს გამოცხადდება ასევე ტენდერი ორ მონაკვეთზე და დაემატება ორი მონაკვეთი. ეს არის ზემოუსიაურამდე მონაკვეთი აღმოსავლეთ საქართველოში, ანუ შემდგომი 12 კილომეტრის მშენებლობის პროექტი. ასევე სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთზე პირველადი, ასე ვთქვათ, ინტერესთა გამოხატვა უკვე იყო და იქაც გამოცხადდება ტენდერი წელს შემდგომი 11 კილომეტრის მშენებლობა, 12 კილომეტრის უკაცრავ მშენებლობასთან დაკავშირებით, ხოლო შემდგომი მონაკვეთების პროექტირება მიმდინარეობს. ასევე როდის ხედავთ ამის ფინალს? ძირითადი ნაწილი გარდა რიკოთის მონაკვეთისა 2018 წლის ბოლოსთვის გაწერილია და ძირითადი ნაწილი ამ პერიოდისთვის იქნება დასრულებული. რაც შეეხება რიკოთის მონაკვეთს, საქართველოს ფინანსთა სამინისტროსა და მსოფლიო ბანკ შორის გაფორმდა დაახლოებით ერთი თვის წინ ხელშეკრულება, რომლის ფარგლებში მსოფლიო ბანკი გაგვიკეთებს ჩვენ ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევას, საჩელება რიკოთის მონაკვეთზე გაიაროს ავტომაგისტრალმა და რა დაჯდება იქ ამ 60 კილომეტრიან მონაკვეთზე სამშენებლო სამუშები, რომლის მერეც საქართველოს მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას, რა ვადაში უნდა ააშენოს ეს, რა რესურსებით უნდა ააშენოს და ასე შემდეგ. ბატონ დავით, მიწური ლაზიკა, რომელიც ნაწილობრივ კონკრეტული შენობები ფუნქციონირებს, ჯდება 120 მილიონი დოლარი, ასე იტყობინება მაგალითად ერთ-ერთი სააგენტო, რაც მე ხა მოვიძიე, არ ვიცი ზუსტად სამდენი. ეს კონკრეტულად დათვლილი ან ხარჩა არის ყველა ეს. Რას უპირებთ ამ პროექტს? გასაგებია, რომ თქვენ ხელისუფლებას, ახალ ხელისუფლებას მიაჩნია ილუზია. Როგორ ფიქრობთ, არსებობს ამის განვითარების პროექტი დოკუმენტურად? Მე არ მინახავს, თუმცა მინახავს ვიზუალიზებული კონკრეტული პროექტი. Ხოლმე მხოლოდ ჩვენ ასამწუხაროდ ვიზუალიზებული იყო, ანუ არსებობდა გარკვეული კომპიუტერულად დამუშავებული და ფოტოშოპში დამუშავებული ნახატები, სხვა იმის იქით ჩვენ სამინისტროში მსგავსი რამ არ არსებობდა. მე გუშინ წინ ვიყავი იქით და ვათვალიერი ის ტერიტორია, ჩვენ იქ ანაკლიაში კონკრეტულად სამ პროექტს ვახორციელებთ. ერთი ეს არის გზის მიყვანა, რომელიც მალე უნდა დასრულდეს, იქ მიმდინარეობს გარკვეული შეფერხებებით, მაგრამ სამშენებლო სამუშაოები შეფერხებებით, იმიტომ რომ იქაც შენებელ კომპანიას არ პრობლემები, რაც მას მოძლევს წინა ხელისუფლებიდან. მეორე, ეს არის ანაკლიის ნაპირდაცვის ძალიან დიდი პროექტი აზიის განვითარების ბანკის პროგრამის ფარგლებში და იქ კონკრეტულად ახლა ზუსტად სამშენებლო მოედანი შევარჩიეთ და ტენდერში გამარჯვებული კომპანია უკვე არსებობს, რომელმაც ადგილობრივი მოსახლეობა უნდა და საქმოს და შექმნას იქ ნაპირდამცავი ჯებირები. ძალიან დიდი პროექტია მთლიანად ანაკლიის პერიმეტრზე, იმისათვის რომ ზღვა ამ დროთა განმავლობაში ეს ნაპირი არ წაიღოს, იმიტომ რომ ამის ძალიან სწრაფი ტენდენციაა ბოლო წლების განმავლობაში და იქ შეიძლება საფრთხე შეექმნას იმ სასტუმროებს და ასე ვთქვათ იმ ინფრასტრუქტურას, რაც იქ არის შექმნილი. და მესამე პროექტი, ეს არის წყალმომარაგების გაუმჯობესების პროექტი. სამი კვირის წინ ჩვენ ხელი მოვაწერეთ
aziz განვითარების ბანკთან 60 მილიონ ლარად ღირებულ პროექტს, რომელიც ფარგლებშიც ქუთაისში, ფოთში და ანაკლიაში წყალმომარაგების სისტემა ფუნდამენტურად გადააკეთეს. რაც იყო იდეა ლაზიკის ახალი პორტის. რაც შეეხება პორტთან დაკავშირებულ საკითხებს, ამაზე მოლაპარაკებებს აწარმოებს საპარტნიორო ფონდი ინვესტორებთან, თუ დაინტერესებულ ინვესტორებთან მოხდება შესაბამისი შეთანხმების მიღწევა, ესეთ შემთხვევაში კერძო ინვესტორმა უნდა გააკეთოს და პორტს უნდა მოყვეს automaturat s-a dat mare infrastructură განვითარება. Da, ara ise ro, ასე თქვათ, ჩავდგათ ქალაქი, არ ვიცით ვისთვის, არ ვიცით რატომ და ასე შემდეგ და არ ვიცით რა რესურსებს. ლაზიკა, მოდით რა ესე თქვათ, მოქალაქეებს მე ძალიან მარტივად განუმარტავ. Არის მხოლოდ და მხოლოდ კონსტიტუციაში არსებული ჩანაწერი. Სხვა საკანონმდებლო აქტებში, ნორმატიულ ბაზაში ლაზიკასთან დაკავშირებით არ არსებობს ჩანაწერი, არ არსებობს მისი სტატუსი, არ არსებობს განვითარებასთან დაკავშირებული გეგმა და ასე შემდეგ. Ის იუსტიციის სახლი, რაც იქ დაიდგა, თქვათ, ზღვაზე გასასვლელი პირსი, რაც გაკეთდა. Ის არის ანაკლიის ტერიტორია და მე ეს ვნახე და დავათვალიერე რამდენჯერმე და ეს ტერიტორია მე ზეპირად ვიცი, იმიტომ რომ ბავშვობა იქ ამად გატარებული და ძალიან ახლოს ცხოვრობდი ამ ტერიტორიიდან, ამიტომ ვერ მასწავლის იქ რა ტერიტორიაზე საუბარი, როგორია ეს ტერიტორია. Სხვა შორის, იქ ძალიან დიდი მოცულობით თანხები დაიხარჯა მსგავს სამუშაოებზე და ერთი ტუმბოც კი არ დადგმულა იმისათვის, რომ მოსახლეობის სარწყავ წყალთან დაკავშირებული პრობლემა მოგვარებულიყო, დრენაჟის პრობლემა მოგვარებულიყო და იქ რამდენიმე ათეულ მოქალაქეს სულ ორი კვირის წინ, როცა წყალდიდობა იყო, წყალი შეუვარდა და სახლებში 90 მეტრზე მეტი წყალი იდგა. Ეს იყო ის მიდგომები, რითაც წინა ხელისუფლება აშენებდა რას, თვითონ არ იცოდა და ყოფითი პრობლემები, რაც ამ ადამიანებს აწუხებდა. ბედის ანაბარა იყო მიტოვებული. ადამიანები ითხოვენ ორად ორ ტუმბოს იმისათვის, რომ წყალი რაც იქ დგება ამ ასე ვთქვათ, უაზროდ გაკეთებული მშენებლობებიდან გამომდინარე, ესეთი წყალდიდობის დროს გადაიხაჩოს ზღვაში. Da, am ადამიანებს, ასე ვთქვათ, ეს ჯერჯერობით პრობლემა დააფთ. Თუმცა ჩვენ შევპირდით, რომ ამ პრობლემას მათ მოუწოდოთ. ოპონენტთა გუნდიდან, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტიც, ხშირად ამბობს ისმის ხოლმე ასეთი ფრაზა, რომ ახალი ხელისუფლება ბევრი ამის დანგრევას აპირებს და ბევრ პროექტს ისე ხა სიმბოლურად ამბობს, ხოლმე სავარაუდოდ დამინდასტურებთ, რომ არაფრის დანგრევას არ ვაპირებთ. Ასაშენებულია. Მაგრამ ტექნიკა არ არის გაგვაჩნია, მშენებლობისკენ არის მიმართული და არა დანგრევისკენ. Უკვე კონკრეტული პროექტები ჩერდება, ხო? Რა პროექტები ჩერდება? დაწყებული თუ შეგიძლიათ გვითხრათ კონკრეტულად? Არც ერთი პროექტი არ ჩერდება. Არც ერთი. Კონკრეტულად არავის არ დაუსახელებია ჩვენს ოპონენტებს, თუ რა პროექტი გაჩერდა. მიხეილ სააკაშვილი გუშინ თუ გუშინ წინ, როცა ეს სიუჟეტი იყო, იდგა გზაზე და ამბობდა, რომ მისმა ხელისუფლებამ ეს გზა აქამდე მოიყვანა და თურმე ახალი ხელისუფლება არ აგრძელებს. Მე დღეს კონკრეტულად დედოფლის წყაროში ვიდექი იმ ადგილას, სადაც მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებამ მოახერხა მხოლოდ და მხოლოდ 90 კილომეტრი გზის გაკეთება და ჩვენ დავიწყეთ 22 კილომეტრი გზის გაკეთება იქ. Როცა ამ დაგვარ საკითხებზეა საუბარი, პლუს დამატებით 6 კილომეტრის გაკეთება. წლების განმავლობაში მოუგვარებელი იყო პრობლემა ის, რომ 204 ჰექტარი ტერიტორია იკარგებოდა იმის გამო, რომ მდინარეს მიქონდა მიწა. მე დღეს ვიყავი ზუსტად ამ ადგილას, ჩვენ ძალიან სერიოზული ნაპირდაცვის პროექტი დავიწყეთ და ეს წლების განმავლობაში არსებული პრობლემა წელს გვარდება. ბატონ დავით, ამიტომ როცა მსგავს რამეებზე მიდის ძალიან ინტენსიური მუშაობა და ასე ვთქვათ, უსაფუძვლო კრიტიკა ხდება ოპონენტების მხრიდან, ეს სხვა არაფერს ემსახურება, თუ არა საკუთარი მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას, ამიტომ მოუწოდებ საკუთარ მოსახლეობას, რომ მოაყვებიან ამ ადამიანებს და მუშაობენ შეცდომაში. ინფრასტრუქტურული პროექტებში ინვესტირება საერთაშორისო ვთქვათ ფინანსების თუ ინტერესის შესაბამისად შემცირდა მას შემდეგ, რაც თქვენ მოხდეთ ხელისუფლებას? Არ შემცირებულა, მაგალითად ვთქვათ, რა თქმა უნდა, მე ეკონომისტი ვარ და ციფრები ყოველთვის მზად მაქვს. 2012 წლის 6 თვის განმავლობაში რაც დაიხარჯა, ჩვენ 2013 წლის 6 თვის განმავლობაში 10%-ით მეტი დავხარჯეთ. დაახლოებით 220 მილიონ ლარზე მეტი გვაქვს დახარჯული ამ 6 თვის განმავლობაში. ეს ბიუჯეტიდან? ბიუჯეტიდან, ასე ვთქვათ. მე ინვესტორების ინტერესზე კითხეთ უფრო, რომელიც ხშირად იკოთებოდა ხოლმე და ჩვენ სულ ხედავდით ახალ-ახალ პარტნიორებს ქვეყნის, ამასაც უჩივის ძველი ხელისუფლება მისამართი. რაც შეეხება ინვესტორებს, ინვესტორები ჩამოდიან, აქვთ ხელისუფლებასთან მოლაპარაკებები რამდენიმე დიდ პროექტთან დაკავშირებით. მე შემიძლია რამდენიმე ესეთი პროექტი დავასახელო, მაგალითად თქვათ ენერგეტიკული პროექტი, რომელთანაც ასე ვთქვათ საკმაოდ
მსხვილ კომპანიას ტატას აქვს ინტერესი და კონკრეტული შეთანხმება უკვე სახელმწიფოსთან გაფორმებული არის. ანუ უბრალოდ ჩემი სამინისტრო ამ საკითხზე არ მუშაობს და მე ასე ვთქვათ ბევრი რამის ჩამოთვლა გამიჭირდება, თუმცა შემიძლია დავადასტურო რომ ინტერესი არის ძალიან დიდი საინვესტიციო ნაკადები მოდის. Să investorii scarpeului nații Moludin și regim și de zbune brivițari. Moludin ia arciunele și de bine, asta cu Iulia, octombrie, polus, arciunele. Da, arciunele vom jobi este văd, hoi n-am simțit. Să gurule. Să ai tot, să investiți activ, vei tot să arăți mesaje, mi-au tot cuartalele, vor să se proactiv, uria, holme, am statistica, da, asta vreau să ce am suier, mă gândi, li cifre, vi ararăriz, am itomat mesaje, mi-au tot cuartalele și dat, că unde, pe urmă, eu vor să dar revit, te igive. Sinatulis analogul perioadei noastre dar este o produsă investiție. Ca să vă văd unde au trecut cei care ne vom trăma și gîți cu atât proiecte. Magram factorom, așa cum arganacto is xazirom el scondat. Ostuat ganachle variabilitatea concretului cala ke bis el te pasă de bis tăsese şemdek. Ai am procesi, chartul ei obiuri adam iani da se cum bis şesat doa maçone bilit automaturati omagali. Tu ai nevoie de ochi de tambob, ambobe în moment este strâm de asta cum e bada, este ars statistica și gamu hatului, tot a naclebia vitre. Infrastructurul proiectului și roța lui ambob trebuie meti tanhe vida, o harge te salut omatul ad niște abzi nostru, meti girebule, bi samu șeu și sful da de meti adamia nebi de asta cum e am proiectului și erti meure, racursit conda, țina hele suplebas nagebuli, ce în roța coaliția cartului ăsta bisnă să arce unul programa de ușor dizel, lem ca fiul dau țeletru. Israelul suple dacă mi da, iset infrastructura, zritați, concretul lui Mokudavi Adamia Nebianu, titelul lui Cionic Cotnes Mokalake, bisarge de ușor na hulob din da, es da hulob de oricui este în titlul național la Mozraobam, aghiara, roțamat, cutai și primeri condat, rom turme ramos fliat, aușe nebiat, iset iragat sebi, ritați, halhi, stidinați, li sarge de ușor de bulob, da, ați turme magat sa zurna vihneba, halze orientarebul infrastructurului proiecte. Da, final și rari să-i tcueni tavari proiecte, romosat, unde e lodos sa zuga doi, bă, tcueni la poeshane, și am proiecte bi. Tcueni tavari proiecte bi ari rogorțului, ozdahuti municipalitate, izda sami dabis alomanagebi sistemi, fundamentul radga ke tevia irti, meore automagistrale zemim dinare samușoebi sunt intensiv radga gzileba, meore adic zebis, anu și de asta am cefoebrui mișoebis, gzebis, asebe intensiv radga gzileba, mitoro tcueni. Suflul bancan da aziz gândit are bise bancan guac mola pară că am săgit tânda că ușire bide mândi unul ce alți resurse bise am să mă odi din ați lea să vă mi-o radic ze bise reabilitate ze ikte bami martuli ahali tema rat și unda uți câte sari regionul din agav sa vrele bise martua anu arse buli caut uri nagav sa vrele bise șemă gubă mola patrona bada să șem degba region epși civil uri nagav sa vrele bise așineba erti concretul lui proiect imeretis teritoria zi cu David Scet, ca FW stă în hăunul țării lia și să vă amisi și ta hvăba da, didi regionul nagav sa vrele bise. Es anu da proiect de ba, șem degum ca am șene gubă da, să șem degum tleam procedură bise gaulas, da, șene gubă da, sule bas. Oriți el licer de ba, manam de ich neba molilis arsebuli zveli nagav sa vrele da, ich mohteba narcene bișet ana, șem degum mohteba, să te cuat, misi da hurba. Madlova, David Narmanies, regionul განვითარების და ინფრასტრუქტურის ministrul რომელიც პასუხობდა პოლიტმეტრის შეკითხვებს და განაცემში რეკლამის მერე ოპოზიციური პარტიები არჩევნების ლეგიტიმურობას ეჭვის ქვეშ აყენებენ. Მიზეზი მათი თქმით ის არის, რომ ქართული ოცნება ცვლილებებზე არ მიდის. დისკუსიას ვნახავთ ჩვენ რეკლამის შემდეგ. მამუკა კაციდაძე, გედევან ფოქხაძე, ლევან ვეფხვაძე, კახი კახიშვილი მიიღებენ ამ დისკუსიაში მონაწილეობას. არ დაგავიწყდეთ Facebook-ი და გამოხმაურება დროებით.